მოგესალმებით ყველას, ბედნიერ დღეს გისურვებთ. დღეს ვლოგს ვიწყებთ მანქანიდან, რადგან მივდივართ, მარჯვნივ უნდა გადახვიდე ხო, რადგან მივდივართ დაბადების დღეზე ჩვენს საყვარელ მეზობლებთან და არის საოცარი საცობი. ხელი ესე ცოტა ქვემოთ ამაქ, იმიტომ რომ ზურას სარკეზე მერე გუშლი ჩემი ტელეფონი ხელს. სასწაული საცობია. კვირა დღეა. ძალიან მაგარი ამინდია. ხო კვირა დღეა დღეს? ხო, კვირა დღეა. ძალიან მაგარი ამინდია. და შეიძლება სხვაზეც კი მიდიან უკვე. რატომ არ? არა, გამორიცხული, იმიტომ რომ მართლა ძალიან მაგარი ამინდია. ჩვენი გოგოები უკან არიან. Hello Evelina. დანი უკან არის, ევი აქ არის. საჩუქრები, საჩუქრები, საჩუქრები. საჩუქრები მიგვაქვს. მამიკომ რომ შეიძინა, საჩუქრებს ჩემს მეუღლეს საოცარი გემოვნება აქვს. მაგირარი, ეს რა არის? დედიკო და დიდი ავტობუსი. დიდი ავტობუსი. თო პულმან. თო პულმან. პულმან. ხო და თუ დაგჭირდეთ კონსულტაცია ბავშვების დასაცველებში, არ მოგერიდოთ, მიმართეთ ბატონ ზურაბ სულამანიძეს. დღეს მამიკო მუშაობს სამწუხაროდ და ანუ ცოტა ხანი გავჩერდებით, ცოტას ზურა დააგვიანებს ბატონო და ევე გაერთობა. აგერ არის. აგერ არის, შემოგევლა. შუქნიშანი. შუქნიშანი არის. და რომელ ფერზე უნდა წავიდეთ ჩვენ, რაფერი უნდა აინთოს? ეს რაფერია? ეს რაფერია? პრასინო. პრასინო ქართულად როგორ არის? აბა ეხლა თვალები იმას გენი შენ. იქნება ადგილი ნახოთ. კატასტროფა ხდება. ტადამ, დავაყენეთ მანქანა და მივკუწკუწებთ ფეხით. გავიგეთ უბრალოდ სად არიან, როგორ არიან? დაილოცოს ლოკაცია და გუგლი და მთელი ამბავი. რა უფასოა? რა ვიცი მე, შემოგვიწა უფასოა, შემოგვიწა დიდი პარკი. რა ისაუბრება ხა ფეკას? აკედავა. წავალთ გოგოების დაბადების დღეზე. გოგოების არა. დარიანას დაბადების დღეზე, ნეფელის არა აქ. ეხა გძარია. ორწუთში მოვალთ. კაი. ესე ელექტრო მანქანები გვერდს რო გაგივლიან, ასე გონია რომ ჩვენ რო ფილმებს უყურებდით მომავალზე რომ იყო გადაღებული, ისინი რო დაფრინავდნენ, ანუ მომავალში როგორი ტრანსპორტი იქნებოდა. რა ქვია იმ ფილმს? ზურა. პოლიციელი რო არის? ისინი რო დაფრინავენ, ანუ მომავლის ფილმი რო არის, მანქანები რო დაფრინავენ, ელექტრომანქანები, პოლიციელი რო არის, რა ქვია მაგ ფერს? აი, ეი, მასათი ხმები აქვს ელექტრომანქანებს რომ დადიან, გვერდს რომ გაგივლიან. Ну, იმედია მიხვდით ახლა რას გულისმო და ძალიან ჩინურად არ ვთქვი, მაგრამ ანუ ელექტრომანქანა რო გაგივლის, გვერდს ასე გონია რომ სააცა უკვე მომავალში ხარ. არადა წყოში ხარ. აწმყოში. ეს არის რეალო. მიწადა სიხარულა. ავედით და წავედით. ამ პარკში მოვედით, ვალიროში. ევე, აბა შენ ძიდე როგორ დაისრევი ეხ. კიდევ რეკა? დამოევე აქეთ. ცოტა ეტრეთ რთულია. აი, ესე ყანელი ძაღლია. ზურას უნდა და თავიდან ისეთი ძაღლის ყიდვა ჩემთვის. მაგრამ იმ პერიოდისთვის იყო ძალიან ძალიან ძვირი. და შევიძინეთ ჯეკრასელი მოლი, რასაც არ უნანობთ. ევე! ევემ გაიხარა. მოდიდე. ო, შემოვედი. წამაბა შუა გულში. მოძებნოთ სად აქვს შუაგული ამ პარკს?
Я надо бекао. Сайт წავიდეთ. Акет ხო არა, გემი რო ახსენა, აქეთ ხო არ იქნება. გემის რესტორანიო. იქედა შემოსასვლელია, ვაი მე რა კარგია, სიმწვან. თქვენ ვერ წარმოიდგენთ ხალხო როგორ განვიცდით ამ სიმწვანის ნაკლებობას. აქედან გასასვლელია. აქედან გასასვლელია. წამო უკან გავიდეთ. დედა, შენ ვისთან ახარდე? ლიკასთან ახარდე, დიო? როგორი სუფრა მოუწყეს აქ დარიანას? რა საყვარელი ტორტია, სად შეუკვეთეთ? დიდო! შენ ბავშვებთან ახარ? შეუკვეთა და ესე გაუწყეს აქ პარკში. გიჟები დარბიან წინ დაუკან, აგერ ჩემი შვილი. რაკნას არ იცის. ეველინა! ეველინა! რასაკეთებ? ხარტაეტოსთან კაი გამოცდილება არა გვაქვს. ხო? ევე, მოგწონს აქ? მოგწონს? დანის კუდი დავახურეთ. ქარი უბერავს ცოტა და ეველინა გულავს ჩიფსებს ჭამს. გულავს, დღეს გულავს. დღეს მაგარ პონჩია. ეველინა, ჩიფსები გემრიელია დე? კი? ჰა, მოგეწონა? არ მოეწონა ნახე როგორ. ორი ოხები. დედი, კიდე ვიყიდოთ სახლშიც გქონდეს ჩიფსები? არა, ეხა გეყოფა ხო? შენ შემოგელედე და მე. ჩემოჭკვიან. ასე 1000 ერთხელ არ აუშავს. ეველინა, მოდი ჩიფსები ბეკას დაბადე. ეს ის არის. ერთი. ეს ლიკა. შეში. შეში. დედი. ნუ შეში. ევე. შემოტრიალ. შამპანიური გინდა? შამპანიური გინდა. მე დიტალია. ეს ყველაფერს. დალე შამპანიური. წამოვედით, წამოვედით და ისეთი კმაყოფილები ვართ, ნუ არ ვიცი, ბავშვიდან დაწყებული, ბავშვებიდან დაწყებული პროცესით და ნილე. აქ უხოთ ხო? თუ კიდე იქიდან წავიდეთ, მე იქიდან წლეს ურტყამთ. სურას ცხელა. ძალიან მაგარი იყო, აი ძალიან კმაყოფილები ვართ. ცოტა გადავიღეთ ვიდეო, მაინ იმიტომ რომ იმდენად კარგად ერთამოდით და ხან ლაპარაკობდით, ხან ვიცინოდით, ხან ეველინას დავსდებდით, თამაშობ დავსდებდით, იმის გამო კი არა რომ ვაიმე რამე არ გააფუჭოთო. დავსდებდით, გელოვანოს თამაშობდით, მინდორში გორაობდით. აი მართლა ძალიან მაგარი დრო ატარეთ. მადლობა მისთვის ლიკას და ბექას. დე! ძალიან მაგარი დრო ატარეთ, არა? ჰა? შეგვიძლია პირდაპირ და ხელ მარცხნი, ოღონდ ესე ხელ მარცხნი, დიაგონალზე რო შევდივართ გზაზე. ესე პირდაპირ კი არა, დიაგონალზე და შემდეგ ხელ მარცხნი. სოფიასთან რო მივდივართ. ხო. დიაგონალზე შეხვალ ივლი პირდაპირ, პირდაპირ, პირდაპირ და მე ხელ მარცხნი, ტროლეიბუსს სადაც უხარ. ესე იგი, აკეთე. აი, იქ, იქ. ის არის სადაც არის. იმდენად ცარიელი იყო ჩვეულებრივად შეგეძლო შეხვევა. ზღვაზე. სად უნდა წახვიდე დედა? ზღვაზე. დედა. ჯერ დედი ზღვაზე წასვლა ადრე, არც ხელა ისე ძალიან. თა რო იყოს? თა რო იყოს დედიკო? თა. ამ თაც რო იყოს და ზღვაც ხო იქეთ. თაც რო იყოს და ზღვაც, რა კარგი გემოვნება აქ ჩვენ შორის ხო არის? თაც უნდა და ზღვაც, ამ რა, ლეონიდიოში ვინდა ხა? აი მე ისეთ გემრიელი ტორტი იყო, მე ძალიან მომეწონა. არა, ძალიან მაგარი ტორტი. მოცეთავჭა, კაი. ხა. ძალიან ტორტი უნდა და მამიკოს. არა, ცოტა წამი. ცოტა წამი, რაც. იმ ხო, შენ და ცოტა მე გავაგზელე, ვინა, რა ცოტა მე გავაგზელე, ასე რომ მე მივიღე თქვენი მისაღებიდან და. და ჩემი წილიც ჭამენ.
ძალიან გებრიელი იყო მართლა ტორტი ძალიან მომეწონა ასე რომ მივიღეთ კალორიები მივიღეთ დადებითი ენერგია დანიელა სამასობაში მოშივდა ერთხელ ჭამა უკვე ხოდე სახში ვართ რახანია და ევეს ვემუდარები გამოიძინა და ვემუდარები ხა ადექი დედიკოს ემოთ გარდგან 9-15 წუთია დანიელა აქამდე ხან ჩემთან იყო ხან ისევ თამაშობდით ხან ლაპარაკობდა ხან ეს ხან ის ხან ის საქმე ქონდა ხან ეს საქმე ქონდა და როგორც იქნა დაიძინა ვიმედოვნებ ერთ ნახევარ საათით მაინც ხო და ამასობაში მე საერთოდ ჩამოხსენი დამვიწყებია ჩაყრილი მაგ და არ ჩამირთავს ხო და ჩება მეუღლე მოინატრა ხინკალი გამოვიღე ფარში ნაგერა მაქვს სურათ მოსვლამდე ეს კი გადნება მაგრამ ცომსაც მოვზელ ახლა არც ეგარ არის პრობლემა უბრალოდ ამ ხინკალს როდის მოახვევ ხომ ვერ მეტყვით ნეტავ ახლა კითხვით კი იტყვით გიჟია ეს საწოდა ვიღაცაო ყოველი მისი ქმრის ახირებაზე არის გადატრიალდება და რაღაც საკეთებსო მაგრამ რა უკნა რომ მუშაობს ხო უნდა ჭამა ცოდო არის რაღაც მოინატრა თაში ერთხელ და ჰა თუ გამომივამ ზღაპარივით ნედა რა საინტერესოა იმედია ხინკალს კატლეტად არ გადავაქცე ზღაპარი ტორტად გადავაქცე ზღაპარი თუ მედოვიკით თუ რაც არის ნუ ყოველ შემთხვევაში ხომ იხვდით ხო და ავდგები ახლა მე ჩავთავ საერთხს მანქანას და მანამდე თან ერთი ორჯერ და 10 ჯერ დაუძახე ბევეს რომ ადგეს. და მოვზელ ცომს შევაგდებ მაცივარში. უყვარს ხინკლის ცომს მაცივარში დასვენება და იმედია, როდესაც მოვა სამსახურიდან მოვუხვევ ხინკალს. დიდი მიყვარს. ეხლა მე გეტყვით თუ როგორ ვზელ ხინკლის ცომს. ანუ აქ მაქვს ზუსტად 1 კილო ფქვილი, მარილი, ერთი ჩაის კოვზი დაახლოებით. და აქვე მაქვს ძალიან ძალიან ცივი წყალი. დაახლოებით 600 მილილიტრია და ორი სუფრის კოვზი ძმარი უნდა ჩავამატო ახლა ამ წყალში. შეიძლება დაგჭირდეს 600 მილილიტრი, შეიძლება 500. გაჩნია ფქვილს. თვითონ ცომი უნდა იყოს ძალიან ძალიან მაგარი და როდესაც შევაზელთ კარგად ფქვილს და წყალს ერთმანეთში და შეიკურება მასა, შემდეგ უკვე გადმოვიტან და მაგიდაზე დავარის თქმა დამავიწყდა. ანუ წყალს ესე მთლიანად არ ვუმატებ. ნელა-ნელა ეტაპობრივად რომ შეიძლება მე წყალი მომივიდეს ძალიან ბევრი და ფქვილის დამატება მომიწიოს. ამიტომ ეტაპობრივად დავუმატებ წყალს, ისე რომ ესეთი მაგარი ცომი გამოვიდეს, მაგრამ თლად ისე მაგარიც არ გვინდა, რომ მე ვეღარ გავაბრტყელოთ. ну окрошвалиди უნდა დავიჭიროთ. ანუ მე გეტყვით ახლა 1 კილო ფქვილზე რამდენი მილილიტრი წყალი წამივა ერთი სიტყვით. მაგრამ ფქვილსაც გააჩნია. მიახლოებით ხო გეცოდინებათ. რადო ბუდია? ეს დაახლოებით ცომი და ახლა გადმოვიტან მაგიდას და მაგიდაზე დავამუშავებ ხელი რა მაგრა და მაგ. აი ჩვენი ცომიც მზად არის. შევაბრძანებ ახლა მაცივარში, დაისვენებს ამას ცელოფანს გადავაკრავ და ეხა ფარს გავაკეთებ, ევენა ჩურჩულებს იქ. რა არ მინდა დე? რა არ მინდა? გარო ქუინი. რა არ მინდა დედა? ქუინი. შენ და ჩაყარო? ხო. აკრა მაგიდაზა. ჭამას მორჩა გადაალაგა თებში წინ საფარი გვერდზე ლამაზათა ფქვილი და ცომი მომეცია. ფქვილი. თან დაჯიბებოს ელაპარაკე. აი ესეც ჩვენი ცომი მზად არის. მთელი ღამე რომ გააჩერებ უფრო ბევრად უკეთესია რა თქმა უნდა და ესეც ფარში აქ მაქვს საქონლის ხორცი, ღორის ხორცი, მარილი, წიწაკა გემოვნებით, ქინძის კაკალი მქონდა და ისიც უყავი ცოტა და ასევე ძირა და ნიორი ცოტა.
მწვანილები არა მაქვს სამწუხაროდ, ხვალა გვაქვს ბაზარი და ამჯერად უმწვანილო ხინკალი მიირთვას მამიკომ არაუშავს. ხინკალი გახინკალდა და არ გადაიქცა კატლეტად, როგორც მედოვიკი ტორტად. ცოტა დაჭყანული კი არის, მაგრამ ჩემი ქრის გული კი აქ გახარებული. ამიტომ ეხა ჩავყაროთ ეხა და ნახოთ აბა როგორი გამოვა. აი, ესეც ჩემი ხინკლუკები. მოკლედ ნელ-ნელა ხვეწავთ ფორმებს, მაგრამ თავარია, მთელი არ ჩადის კუჩი, იღეჭება, ამიტომ ფორმა ნაკლებად მანახლებს, თავარია გემრიელი იყოს და თუ ვინმე უკეთესი ფორმა იცით, ინგრედიენტებს ჩვენ დაგახვედრებთ. მობრძანდით და მოახვიეთ. მადლობელი დაგრჩებით, ესეც ასე. ძალიან მიხარია, რომ კატლეტები არ გამოვიდა. და ზუ კიდე ბედნიერია. მეც მიყვარხარ კაჩი. ერთი ფქვი და შევჭადი მეთი და ღამის პირველსაც დამოხვდა რა ცხელი ხინკა. ვის ხო? შემდეგი ვაიკო. ესე უცებ მიხარია, რომ გამომივიდა და არ დარჩა. ის რომ მოდიოდი რა ხო შეხრავ შეერი მოდიხარ ხარ მართლა ვაშლი წავიღე. აი უბრალოდ თუ არ ვიცი დაიჯერებთ თუ არ დაიჯერებთ, ვაშლი წავიღე და რომ მოდიოდი მაშინ შევხედე და მაშინ გამახსე, უბრალოდ გავიხედე და შევხედე რომ ვაშლი მქონდა წამოღებული. ყველი შენ ხინკალი არ შეგხვდა მოლი? ჩავია დავტოვე უკვე მეორე. ყველი ხინკალი არ შეგხვდა? ამიგო შეგხვდა. და მოვედი აგე და ხინკალი გენაცვარე. ხინკალი. ხინკალი გამეს მორის ნახევარზე. ჩვენ კალორიებს არ ვითვლით ჯერჯერობით. მე მგონი სანამდე კარებში გავეტებით ბადადე. ეს ბოლოთა ვიღაც. მე ეს ვესპერიდიანტი როგორც და ბატალა თავფერტოთ. სხვი სეზონი. ცომის ყველაფერი ვარ ძალიან. ისე რომ. ყველა კაიცო. კაი გოგობიჭები ვართ. პომბორიუს ძინავს, ეველიკუნასაც ძინავს. მე ამის ბუთქუ ჩახელები, ანუ ჩასაკვეჩი როგორ. არ შევეხები რომ არ გაეღვიძოს. და დედიკოც დაიძინებს ეხა და მეც ტკბილძილს გისურვებთ. მშვიდობიან ღამეს და შეხვდებით მომავალ ვლოგში.